ქართაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ეროვნული მოძრაობის სამი წევრი პარტიას და ფრაქციას stowns ამის შესახებ განცხადება ზალა ერთობაშია Facebook გვერდზე დღეს გავრცელდა. საუბარია ბაჩო ახალაძეზე, ხათუნა ბერიშულსა და მარინე თავაძეზე. მათი თქმით, პარტია ეროვნული მოძრაობა ახლა ეგრეთ წოდებული კვიპროსის კლუბის მიერ არაფორმალურად იმართება, ამიტომ ისინი პარტიას stownben და ნიკა მელიას კონცუერტდებიან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალი მენეჯმენტში განვითარებულმა მოვლენებმა ხართყო და დაანახა პარტიის წევრებს სრულ უმრავლესობას და მათ შორის საზოგადოებას, რომ პარტიაში პოლიტიკური პროცესები არასწორად ვითარდება. მოსვლის წიდან ახალი მენეჯმენტისთვის სრულიად მიუღებელი აღმოჩნდა განსხვავებული კრიტიკული აზრი პარტიის წევრებისა. უფრო მეტიც პარტია მოგულებო ხალხის ერთგული ამონჩევლის ინტერესები გამომდინარე ზემოთა აღნიშნული მოცემულობებიდან შეუძლებელია დარჩე იმ პარტიაში, სადაც არ არსებობს განსხვავებული აზრი, იქ სადაც პარტია მართულია არაფორმალური მმართველობით კვიპროსის კლუბიდან და უგულებელ ყოფილა იმღირებულებათა და ფასეულობათა ერთობლიობა რომელseits წლების განმავლობაში იდგა ეროვნული მოძრაობა ამ და სხვა გარემოებათა გათვალისწინებით ჩვენ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ეროვნული მოძრაობის სამი წევრი ვტოვებთ პარტიას და ფრაქცია ერთიან ეროვნულ მოძრაობას რასაკვირველია ჩვენ ვაგგრძელებთ ბძოლას მორალურად მართალ და ღირსეულ ადამიანებთან ერთად ნიკამელიას გუნდში ნიკამელია მერტიანი ერტიანი ნაციონალური მოძრაობის დატოების შესახებ 7 დეკემბერს განაცხადა. მას ციноуცხო და პარტიაში არსებული დაპირისპირების შედეგადაც ნაციონალური მოძრაობა არაერთმა წევრმა დატოვა. პარტიიდან წასულები გადაწყვეტილების მიზნად ახალი მენეჯმენტისქმედებებს ასახელებენ და ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობა არაფორმალურად იმართება.